50 წლის მამაკაცმა ესპანეთში ყოფნისას გადაიტანა კუჭსაცლავის ტრაქტის ინფექცია და ახლა თავის ჯანმრთელად გრძნობს. რაზე მეტყველებს ერთოკარდიოგრამა. როგორც ხედავთ, გულის რითმი არის სინუსური, რეგისტრირდება დადებითი უნიფორმული პეკბილები ყოველი QRS კომპლექსის წინ. და ეს პეკიო ინტერვალი ყველგან არის თანაბარი და მუდმივი. ნორმალურია გულის ერთული ღერძი. გვაქვს დომინანტური რბილები პირველ და მეორე განხრებში. შეიმჩნევა ინვერსირებული ტეკბილები პირველ განხრაში, AVL-ში და გუმგერდის V2, V3, V4, V5 და V6 განხრებში. აქვე ხედავთ Q-ბილებს V2-ში, V3-სა და V4-ში. ეს სეგმენტის ცილიოდნი ელევაცია V2-ში და V3-ში. ანუ ერთოკარდიოგრამაზე არის მიოკარდიუმის წინა კედლის ძველი ინფარქტი და ლატერალური შემია. ეს სეგმენტის ცილიოდნი ელევაცია იმეთქველებდა მწვავე პროცესზე იმ შემთხვევაში, თუ ამამაკას ექნებოდა გუმკერდის არეში არსებული ტკივილი უახლოეს წარსულში. თუ ჩვენ ანანდეს ყურადღებას მივაქცევთ, შეგვიძლია ბოლომდე დარწმუნებული ვიყოთ, რომ ეს ცვლილებები ასახავს მიოკარდიუმის ძველ ინფარქტს. შეიძლება კუჭსაცლავის ტრაქტის დარღვევა, რომელიც მაშინ ინფექცია ჩაითვალა, სინამდვილეში ყოფილიყო მიოკარდიუმის ინფარქტის გამოვლინება. ვინაიდან ეს ადამიანი ახლა თავის ჯანმრთელად გრძნობს, ამიტომაც გვჭირდება ადეკვატური ზომების მიღება საიმისოდ, რომ არ განმეორდეს მიოკარდიუმის ინფარქტი. ანუ მოწევას თავი უნდა დაანებოს და სხეულის მასა უნდა შემცირდეს რაღაც რაოდენობით. თუ აუცილებელი იქნება, უნდა გამოვიყენოთ ბეტა ბლოკატორები, ასპირინი, ანგიოტენსინ გარდაქმნილი ფერმენტის ინჰიბიტორები და სატინები. თუ ყურადღებას მივაქცევთ პაციენტის ასაკს, ასევე დაგჭირდება დატვირთვის ესის ჩატარებას, რომ დავრწმუნდეთ, ხომ არ იქნება მიოკარდიუმის შემია ცილიოდენ ინტენსივობის ფიზიკური დატვირთვის დროს. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო მიოკარდიუმის წინა კედლის ძველი ინფარქტი.